იმან და ძირითადად აკადემიკი ხო დაკავებული. ხო, დანარჩენ მასალას მე ვამუშავე. Თეთრ ხიდზე შედგა რეზო გაბრიაძის მოთხრობების მიხედვით შექმნილი ფილმის პრემიერა. ეს მართლაც პრემიერაა საქართველოში და პირველად ქუთაისში აჩვენეს ეს ფილმი, იმიტომ რომ რეზო გაბრიაძემ შექმნა ქუთაისის დაუვიწყარი სახე და ალბათ მთელი მსოფლიო ჩვენი ქალაქის არსებობის შესახებ იცის სწორედ რეზო გაბრიაძის პროზის დამსახურებით და მისი სცენარების მიხედვით შექმნილი ფილმების მიხედვით. ქუთაისი ჩვენი საყვარელი ქალაქი არის, მამაჩემის საყვარელი მთელი ცხოვრება ქუთაისზე წერდა და ხო და ამ მან შემაყვარა ეს ქალაქი. ხო და გვინდოდა ეგეთი ფილმის გაკეთება, რომ ქუთაის სოფელ ბანოჯაზე ხალხს ცოდნოდა თუ რა ხალხი იყო აქად, რა როგორ გაიზარდა მამაჩემი, რა გამოცდილებები გაიარა ბავშვობაში. ხო და აი ეგეთი ფილმი გამოგვივიდა.